ქრისტიანობაში არის უამრავი ცნება და ტერმინოლოგია, რომელიც ჩვენს ყოფაში არის გავრცელებული. ყოველ ტერმინოლოგიას და ცნებას ქრისტიანობაში განსხვავებული დატვირთვა აქვს. ესეთია სიტყვა ცოდვაც. რა დატვირთვა აქვს ცოდვას ყოფაში? ცოდვა გაიგივებულია ადამიანის განაშაულებრივ ქმედებასთან. აი მე ცოდვა ჩავიდინე, რას გულისხმობს ამაში ადამიანი? რაღაცა დააშავა, რაღაცა ჩაიდინა. მაგრამ ცოდვაში მხოლოდ რაიმე ჩვენი დანაშაულებრივი ქმედება არ გულისხმება. დანაშაულებრივი ქმედებანი წინასწარ ვიტყვი, ეს არის შედეგი, ნაყოფი ადამიანის ცოდვილი მდგომარეობის. ცოდვას ქრისტიანულ თვალსაზრისით სულ სხვა დატვირთვა აქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს ეს. ადამიანი ცოდვილი და ის როცა რაიმე ჩადის, ეს ჩადენილი საქმე არის მისი მდგომარეობის ნაყოფი. ცოდვა ესე განმარტეს მოციქულებმა ამარტიას, ბრძნულის სიტყვა, რომელიც ნიშნავს აცდენას. ანუ ღმერთი სხვაგან არის და მე სხვაგან მივდივარ. ადამიანს არ აქვს უნარი ღმერთთან ყოფობის, ეს არის ერთ-ერთი განმარტება ცოდვისა. ჩვენ ყოველდღურად ხედავთ ჩვენში გარკვეულ თვისებებს. ეს ჩვენი ხასიათის განუყოფელ ნაწილად ითვლება და ესეც არის. ყველა ადამიანს თავისებური ხასიათი აქვს, ეს ხასიათი ყოველთვის ვლინდება ჩვენს ყოფით ურთიერთობაში ადამიანებთან და ვფიქრობთ და ვთვლით, რომ ამ ხასიათებისგან გათავისუფლება შეუძლებელია და აბსოლუტურად სამართლიანად ვთვლით. თუ გაღზიანებული ვარ, შური მაქვს, ბუღმა მაქვს, ფეთქებადი ხასიათი მაქვს, უსიყვარულობას ვამჩნევ, შიში ძალის მიმართობელი ჩემ ღირსებაზე ცუდად მოქმედებს, უსამართლობას თავს უდრეკ, კეთკეთს უდრეკ, ესეც მე მაღაზიანებს, მაგრამ სხვაგვარად მოქცევა არ შემიძლია. ეს ყველაფერი მე მაღაზიანებს, ამისგან გათავისუფლება თითქოს მინდა, მაგრამ ერთხელ შევიქნებ და ვამბობ, რომ ნუ რა ვქნა, ესეთი ვარ და ამისგან გათავისუფლება მე არ შემიძლია. ესეთი დავიბადე. აბსოლუტურად სწორია, ესეთები დავიბადეთ. მაგრამ აი უცებ, მე ჩემში შემოდის სულიერი ცხოვრება. მე ვიწყებ სულიერ ცხოვრებას, ვისწრაფი ღვთისკენ, მივხვდები, რომ არის ცოცხალი ღმერთი, ადამიანად მოვიდა იგი, მე მისი მოწაფე უნდა გავხდე, მან მე ცნებები მომცა, ცხოვრების წესი მაჩვენა და ვიწყებ ამ ცნებების აღსრულებას და აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი, რაც ჩემთვის ბუნებრივია და რომლისაგანაც გათავისუფლება ჩემთვის პრაქტიკულად შეუძლებელია და ჩემი მეგონა და ვფიქრობდი, რომ ეს ნორმალურია, ამ მდგომარეობაში ვიმყოფები, აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი მე ხელს მიშლის ღმერთთან ყოფობაში, ხელს მიშლის, რომ ქრისტეს მოწაფე გავხდე, ხელს მიშლის, რომ მას მივემსგავსო. და აქ შემოდის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ახსიახლე, რომელიც არის საკუთრივ ქრისტიანული სწავლება, რომ ადამიანი არის არა უბრალოდ ბუნება, ერთობა ხორცისა და სულისა, რომ ადამიანი არის არა უბრალოდ ბუნება ისეთი, როგორიც ყველა ქმნილებას გააჩნია, არამედ ადამიანი არის პიროვნება და აღმოჩნდა, რომ ადამიანი როგორც პიროვნება მოიცავს თავის ინდივიდუალურობას, თავის ბუნებას, ხორცსა და სულს მოიცავს. ოღონ პიროვნება სუბსტანცია არ გააჩნია. ადამიანი ორი სუბსტანციისაგან შედგება და საკუთრივ ეს ერთ ბუნებას წარმოადგენს, ხორცი და სული, მაგრამ ეს ყველაფერი ეკუთვნის სუბიექტს, მეს, ანუ პიროვნებას, რომელიც ამ ყველაფერს მოიცავს და რომელსაც შეუძლია ბუნების მიღმერი მოქმედება. განმარტავ, გაღზიანების ცოდვა მაქვს. ეგეთი ხასიათი მაქვს, ფეთქებადი ხასიათი მაქვს, ვერაფრით ვერ თავისუფლდები ამისგან და მინდა, მაგრამ არაფერი არ გამომდის. ასე დროს თუ ადამიანი ცდილობს გათავისუფლდეს საკუთარი ძალებით, ჩაკეტილ სისტემაში განვითარება პრაქტიკულად არის შეუძლებელი. განვითარება ხდება მაშინ, როცა ეს ახალი ძალა შემოდის გარედან. თუ ადამიანი საკუთარი თავის იდენტიფიკაცია ახდენს საკუთარ ბუნებასთან, მაშინ ის ამ ჭაობიდან ვერასოდეს ამოვა. ხოლო თუ ადამიანი გააცნობიერებს, რომ იგი პიროვნება, არა ბუნება, მხოლოდ არამედ პიროვნება და პიროვნებას შეუძლია ბუნების მიღმიერი მოქმედება. აი როგორი ნახეთ, მე ხო აქ ორომტრიალში ვარ, ამა სოფლის ორომტრიალში. ჩემი პიროვნული არჩევანით მე შემიძლია ვიმყოფებოდე გოლგოთაზე, უფალსო ვარდგულო. მე ჩემი პიროვნული არჩევანით შემიძლია ვიყო ყოვლადწმინდა სამების წიაღში, რომელიც ჩემი სამშობლოა და ჩემი მარადიული მიზანი, ჩემი საზრდის ცხოვრებისა. როცა მე ამ არჩევანს ვაკეთებ, მე უკვე ჩემი ბუნების მიღმა ვარ. პიროვნულად ვარ იქ, საიდანაც მე გადმოვარდი. იქედან უკვე ვახერხებ ჩემი თავის დამორჩილებას. მე მაქვს ძალმოსილება
ღვთისგან გამომდინარე, იმიტომ რომ მე უკვე პიროვნულად ვარ ღმერთთან, მისი ნება, ჩემი პიროვნული არჩევანი უკვე დომინირებს ჩემს ბუნებით ნებაზე, ეს დროს მე მეძლება შესაძლებლობა და უნარი საკუთარი თავის გათავისუფლებისა, ცოდვის ჭაობისაგან. იწყება ადამიანის გაზრდა და განღმრთობის პროცესი. თუ ადამიანი ამას ესე არ გააკეთებს და სიღრმესულად ამას ასე არ შეხედავს, მაშინ როგორც წესი ადამიანი ჩაკეტილი არა საკუთარ თავში, თვით ქრისტიანულ ცხოვრებაშიც კი. აა ვინც ქრისტიანულად ცხოვრობს, მან ძალიან კარგად იცის რა რთულია ცოდვებთან ბრძოლა. უნდა ვიყოთ მგლოვარენი საკუთარი ცოდვებისა გამო, მაგრამ ამავე დროს აუცილებლად უნდა ვიყოთ ნუგეშინის ცემული. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც იმის მაგირად, რომ ცოდვასთან ბრძოლა, ჩვენ აგვამაღლოს სულიერად პირიქით, უფრო ძوارეს წუპეში ვარდებით, რასაც დეპრესია და სასწარკვეთილება ქვია. მიზეზი ამისი რა არის? ზაღლი რომ მოგდევს, უნდა გაერიდო და გაიქცე იქ, სადაც ზაღლი ვერ მოგწდება. ცოდვა, რომელიც ჩვენ გაწუხებს, მას პირისპირ არ უნდა დაუდგე და არ უნდა ებრძოლო, არამედ გაიქცე მისგან იქ, სადაც ცოდვა ვერ მოგწდება. სა? ქრისტესთან. ქრისტე ხომ ხსნელია, ჩვენ გვავიწყდება, რომ ქრისტე ამ ხსნელი ცოდვისაგან და არა მე ვარ ხსნელი საკუთარი ცოდვისაგან. მე მაწუხებს ცოდვა, მე ვებრძვი მას, ოღონ ამ ბრძოლაში არ იგულისხმება მასთან პირისპირ შერკინება, არამედ რაც მეტად მაწუხებს ცოდვა, რაც მეტად მაწუხებს ზოგადად განსაცდელი და ცოდვას განსაცდელია, ანუ განსაცდელი და ცოდვა რაც მეტად მაწუხებს, უფრო მეტად ვისწრაფი მე ღმერთისაგან. ღვთისაგან გულმხურვალედ სწრაფვა არ ნიშნავს იმ წესების შესრულებას, რომელიც ახალი აღთქმის ჯულათ იწოდება. გვავიწყდება რა, რომ პავლე მოციქულმა ჯულისაგან გაგოთავისუფლა. აბა რა არის, რასაც ჩვენ პირობითად ახალი აღთქმის ჯული უწოდოთ? ანუ ის წესები, ის გარეგნული მხარე ჩვენი მსახურებისა. ეს ყველაფერი საშუალებაა იმისათვის, რომ ჩვენ ქრისტიანობაში, ეკლესიური ცხოვრების 2000-წლოვან სკოლასა და ტრადიციაში ვეძებოთ ცოცხალი ღმერთი. ხოდა გვაუწყდება პირველი აღსარებლობა პეტრე მოციქულისა, თუ ვინ არის ქრისტე, როგორ პასუხობს? შენ ახარ ქრისტე ცოცხალი, ცოცხალი ღმერთის ძე. ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა დღევანდელ ქრისტიანებში არის ის, რომ დაკარგული გვაქვს ცოცხალი ღმერთის ცოცხალი განცდა. თავარი არ არის ის, რომ კანონი აღვასრულოს ზედმიწევნით. კანონის ზედმიწევნით აღსრულებელნი ფარისევლებად ჩამოყალიბდნენ და როგორც კი ცოცხალი ღმერთი მათ თვალწინ იხილეს, მათ იგი მოკლეს. წრაფვა ღვთისაკენ ნიშნავს არა კანონების ზედმიწევნით შესრულებას, მაგრამ არც უგულებელს ყოფას. მე მინდა სწორედ გავიგოთ. არამედ ნიშნავს ცოცხალი ღმერთის ზიებას, მასთან პიროვნულ ურთიერთობას. და ღვთისახურება უნდა იყოს ერთაცა კრეცაბელი, რომის მიღმა ცოცხალი ღმერთია, რომელიც არის ჩვენი მიზანი და არა გარეგანი ღვთისახურება. საჭიროა ხარისხმი ვაქციოთ ყურადღება. ლოცვის თითოეულ სიტყვაში, რომლის გააზრება უნდა მოხდეს და გულისმიერი განცდა თითოეულ სიტყვაში ცოცხალი ღმერთი ვეძებ. თუ არ ირწმუნებთ, რომ მე ვარ ცოდვასაში და მოსწყდებით, ცოცხალი პიროვნული ღმერთი ხას უსვავს იესო ქრისტე ჩვენთან საუბარში, როგორც იონე მახარებელი ამბობს, იგივე ძე ღმერთი, რომელიც ეცხადება ცეცხლის სახით მაყლოვანში მოსეს, იქაც იგივეს ამბობს, რომ მე ვარ. შემდეგ ახალ აღთქმაში ქრისტე იგივეს ამბობს, რომ მე ვარ, ანუ ყოფიერება არის მე. ეს იმას ნიშნავს, რომ მასთან წესების შესრულებით კი ვერ მიხვა, არამედ ურთიერთობით. ის როგორც ადამიანთან შენ თქვა რაღაცა ეტიკეტი იცი საზოგადოებაში მოქცევისა და ამ ეტიკეტით თავისთავად ხარ ადამიანის პიროვნებასთან ვერ მიხვა. მასთან პიროვნული ურთიერთობა უნდა ქონდეს და ეტიკეტი ხოლმე საშუალებაა. თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, ჩვენ საკუთარ დასამლებულებას ვერ ვაჯობებთ. ვიქნებით ჩაკეტილები მასში, როგორ დაგვირგვინდება და როგორ დასრულდება მარადისობაში, ეს უფალმა იცის, მაგრამ ერთი რამე უდავოა, რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ სწორ გზაზე არ ვდგებართ. რაც შეეხება ღვთისმსახურებას, ღვთისმსახურებაში უკეთეს შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით ჯულის გარეგნული აღსრულებელი, მაგრამ ამან შეიძლება ფარისევლობამდე ან ქრისტეს კვლელობამდე მიგიყვანოს. აქცენტები ამ დროს კეთდება ჩვენი ცხოვრების შეცვლაზე. უკეთესები ხდები ზნეობრივი სამოქალაქო თვალსაზრისით, მაგრამ ეს არ არის მთავარი. ეს არ არის საკმარისი. გარეგანი ცხოვრების შეცვლა ადამიანის შინაგანად უნდა გამოიწვიოს. შეცვლა ადამიანის ხდება სინანულით. ვინც მეორედ არის შობა, ის ვერ შევა სასუფეველში. ვინ ცხოვრებას გამოიცვლის და უკეთეს ცხოვრებით არის ცხოვრობსო, ის კი არა, ვინც მეორედ არის შევა. მეორედ, ანუ სხვა ადამიანი უნდა გახდე. აი ეს არის ძალიან მტკივნეული პროცესი, იმიტომ რომ აი შენ შიგნით ჩაკერულ ცოდვას ემიჯნები. მამაო ჩვენს, რომ ამბობ, გაიაზრე,
მამას ეუნებ. მამასთან მიხვედი და გული გაგითვება და მამასთან რომ მიდიხარ, მქონდეს განსთან რომ ცოცხალ ღმერთთან მივედი. ესეთ დროს ადამიანი ერევა. უკვე ღვთის მადრით საკუთარ ცოდვას. მე თუ ესე მოვიქცევი სახლში, დილას აღმოსოცების დროს, მაშინ დამერწმუნეთ, რომ ეს გამოცდილება ნელ-ნელა ჩემში გაჯერდება და აი აქ რომ მოვალ ტაძარში და თავესრები საზოგადო მსახურებას, რომლის დინამიკა მე არ მომცემ საშუალებას, ესე გავირინდო სიტყვაზე ან ჩაუღმავდი ან დაუბრუნდე და ასე შემდეგ, მაგრამ ის გამოცდილება, რომელიც მე სახლში მაქვს, აი აქ მომცემ საშუალებას, რომ უფრო მეტი და მეტი სიტყვა გავითავისო და ჩემი გავხადო. ეს არის ჩემი საშრომი, ჩემი სათოხარი, რომელიც მე უნდა ვთოხნო, როგორც გლეხმა. ეს არის ჩემი მიერ ძიება ღმერთთან პირობული ურთიერთობის. ჩვენ ჩვენი გასაკეთებელი გვაქვს ეკლესიაში. მე არა ვარ საგანი, რომელსაც აიღებ ღმერთი და გადამრგავს სასუფეველში. მე მინდა და ვიქნებ სასუფეველში და მე თუ არ მინდა არ ვიქნები და ეს ჩემი ღირსება და მომცა ღმერთმა ეს ღირსება და არ გამოვიყენო, ღვაწლი უნდა. სახარებას როგორ არის? ვისაც ორი ტალანტი მიეცა, ორი უნდა დაემრავლებინა, კიდე, ვისაც ერთი, ერთი, ვისაც ხუთი, ხუთი. რაც მოქცა, ერთიმდენი კიდე შეუნდა დაამატო. სინერგია. დანარჩენი უკვე ღმერთის ხელში. ღმერთს როცა სურს და როცა უნდა, როცა საჭირო ჩათვლის, მაშინ მაგზნობინებს, რომ ის ჩემთანა. ყველა ცოდვას ვერევით ესე. რაც მეტად მიტევს ცოდვა, მით მეტად ვისწრაფი ღმერთისაგან. ჩემი სულიერი მდგომარეობა საფეხური, რომელზეც მე ვდგევარ სულიერ ცხოვრებაში, არ არის საკმარისი აი ამ ცოდვის მოსარევად. ახალ საფეხურზე უნდა ავიდე, რომ ეს ცოდვა დავძლო. შენ უნდა შეიცვალო შინაგანად და შენ რომ შინაგანად შეიცვალო, სულიერად თვისობრივად ახალ საფეხურზე უნდა ახვიდე და გვახსოვდეს, რომ არ არსებობს საფეხური სულიერ ცხოვრებაში, რომლის ზემოთ კიდევ ერთი საფეხური არის. და საკუთარ თავს უნდა აიძულებდე და სასუფეველიც ისა იძულების. და ვინც აიძულებს, იგი მიიტაცებს მას. თალი შენი არსება უნდა იყოს კონცენტრირებული ღმერთზე, როგორც მამასთან, როგორც შენ შემოქმედან. ის ძმას გიწოდებს, მეგობარს გიწოდებს, მოწაფეს გიწოდებს. ღმერთი ყველგან არის და შენ მას განსაკუთრებულად სადეცებ. როგორც ცოცხალ არსებას, იქ სადაც ჩემი სიცოცხლეა. სად არის ჩემი სიცოცხლე? ჩემ გულში. ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა იგრძნობა ყველაზე მეტად საკუთარ გულში და უფალიც ასე მასწავლეთ, სასუფეველიც ადეძებეთ თქვენს გულში და ერთმანეთში გახსოვთ, ანუ ქრისტიანები ერთმანეთში და ასევე საკუთარ გულში ყველაზე მეტად ხვდებიან ცოცხალ ღმერთს. როგორც კი ადამიანი აი ამ ცნობიერებით იწყებს ნაბიჯების გადადგმას სულიერ ცხოვრებაში, სახარების კითხვისას გამოიყენებს ამას, დილას აღმოსოცებისას გამოიყენებს ამას, აღდგომისას გამოიყენებს ამას და ყოველ დღე ეცდება რომ თავიდან დაიწყოს. ყოველი ლოცვებზე დადგომა, სახლში ზიარების შესაძლებლობა ღმერთთან. სულ უნდა ფიქრობდეს ადამიანი ღმერთზე. სულ გული გონებით, თვალებით, ხელებით საქმე აკეთე. გული ღმერთთან იყოს ყოველთვის. ხორციელად ადამიანი როდის არის მკვდარი? როცა ვერ ხედავს. ამ ხედვაში მარტო თვალის შინი არ იგულისხმება. ამას შეგულისხმება საერთოდ ჩვენი შეგრძნებები ხორციელი. როდის არის ადამიანის სულიერად მკვდარი? როცა ვერ ხედავს სულიერად. სულ მარა უნდა დაინახოს ღმერთი. რეალობა ეს სამყარო ნახმული იქნა სულის მე როგორც საფრთხე რეალობა. სულ მა უნდა დაინახოს საკუთარი მდგომარეობა და საკუთარი მდგომარეობის ადეკვატური აღქმა უნდა ქონდეს, ანუ ცოდვილობა, ანუ ღმერთს დაცილებულობა. და ყველაფერი ამის მერე მას უნდა სურდეს ისტრაფოს ღვთისკენ. მოთხოვნილება უნდა ქონდეს ღმერთთან ყოფობისა. აი, როცა ჩვენ ამგვარად ვთოხნით ჩვენ სათოხარს, დანჩეს ღმერთი აკეთებს, წყალობას არ მოგვაკლებს. და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ადამიანი მე იგრძნობს ასნიშნავს ცოცხალ ღმერთთან პიროვნული ცოცხალი ურთიერთობა.